08 08 და კიდე 08. აჰა, გაიხსნა ლომის კარიბჭე და ანგელოზისებრი რვიანები თქვენს განკარგულებაში. მე გუშინ ჩავწერე, შემოგთავაზეთ ჩემო ძვირფასო გამომწერებო და ერთგულებო, ჩემს გვერდზე ახლა შეგიძლიათ დანახოთ, ვისაც ის ვიდეო არ ჩაგივარდათ ხელთ, მაგრამ დადგა დრო მოусვენრობა დაეუფლოს თეას და კიდე ერთი ძალიან მაგარი რიტუალი, ზუსტად 8 აგვისტოს გასაკეთებელი, ყველაზე ძლიერი ჯადოსნური დღე, რომელიც მთელი თავისი ძლიერი უკიდეგანოდ, მოდი ასე ვთქვათ, მისტიური ძალის დღე თავის ძალაში შევიდა და არ გაუშვათ ეს შანსი ხელიდან. ესეთები ხო ხშირად არ არის. ეს არ არის ხო და მხოლოდ სარკისებრი თარიღი. მას კიდე სხვა დანიშნულებაც გააჩნია და მოდი ეს გახსნილი სურვილების ახდენის პორტალები გადავაქციოთ სათავისოდ. მოკლედ, ვისაც რაიმე ფუნდამენტალური მკვეთრად გამოვლინებული პრობლემა ან სურვილი გაქვთ, ვაკეთებთ შემდეგნაირად. მოკლედ ისევ და ისევ ის ორი ხო კიდე დაფნაზე გასწავლეთ. ეხლა კიდე შემოვიდა მთავარ როლში დაფნა. მოკლედ მოგიმზადეთ და რა არის ამისათვის საჭიროთ. ვიღებთ და ჩვენს ძვირფას დაფნის ფუძელს ერთ მხარეზე ვაწერთ ჩვენს სურვილს. ძალიან მკვეთრად გამოხატულს, ბევრი არის ფიქრობთ, ეს არის ფული, ძალიან კარგია სხვათა შორის. ვისაც მალები გაქვთ და პრობლემები გაქვთ, ცადეთ, არაფერს არ კარგავთ. ან ვიღაცის ჯანმრთელობა, ან სიყვარული, ერთი სიტყვით ვაბრუნებთ მეორე მხარეს, ვწერთ საკუთარ სახელს, რასაკვირველია ერთი სიტყვით, გვარი და მამის სახელი არ ჭირდება და სამი გადმობრუნებული რვიანი, იგივე უსასრულობის ნიშანი. ეხლა რა ვშვებით? აღნიშნული უკვე ესეთი სურვილებზე ორიენტირებული დაფნის ფურცელი მიგვაქვს იქ, სადაც ჩვენ პატარა ბალიშუკაა. შეიძლება ვიღაცისთვის დიდი. მთელი ღამის განმავლობაში ის უნდა იყოს ჩვენს ენერგეტიკაში შესული, დამუშავებული და შესისხორცებული ზუსტად იმ საკითხა, რა საკითხიც მას აქვს დაპროგრამებული. თენდება დილა, ვაღებთ ფანჯარას და იქ ზუსტად ფანჯარასთან ვწვავთ ჩვენს საყვარელ აი ამ მწვანე სასწაულს. დიახ, მისი კვამლი ისევე სწრაფადვე მინდა შეხიზნოს იმ სამყაროს, საიდანაც წამოვიდა, ანუ ბუნებას. მეტი არაფერი გევალებათ, დაივიწყეთ ეს ყველაფერი, რაც გააკეთეთ და გააგრძელეთ ცხოვრება. თვალისად გიჭირავთ, აქ ხომ არა? დიახ, ეს არაჩვეულებრივი ამულეტი დამზადებულია ჩემს მიმერთ და განსაკუთრებული თვალით არის წარმოდგენილი, ვისაც გინდათ მართლა მსგავსი რაღაცეები, თვალის, ზედმეტი ნეგატიური ენერგიების ასხლეტვის, ასევე ხვავის ბარაქის დოვლათის სასიყვარულო, ასე ვთქვათ, ქალური ენერგიების გაძლიერების რას აკეთებთ? 5 9 1 29 29 75, კვლავ დებურად უკვე 20 წელი აქტუალურია. აბა მომწერეთ და შემიკვეთეთ და ბევრი რაღაცები წაიღეთ ჩემგან. ტაროს კონსულტაციაც დღეს ძალიან მაგარია. ბევრი ხალხი მყავს, მაგრამ იქნებ ძალიან რო გინდა ეხა შენ, ნახოთ რა სიტყვის. კომენტარებში რას წერთ? არაფერი განსაკუთრებული 08 08 08. მიყვარხართ.